2023 წელს თბილისში 3 მილიარდი დოლარის ღირებულების 39,959 ბინა გაიყიდა. Უძრავი ქონების ტრანზაქციების რიცხვი 2022-თან შედარებით 7%-ით შემცირდა, თუმცა 2022 წელთან შედარებით 7.7%-ით გაიზარდა. Ტრანზაქციების კლების მიუხედავად მზარდი იყო ფასი გასულ წელს ბინების ღირებულება წლიურად 9.9%-ით გაიზარდა. საინვესტიციო ბანკმა თბილისის საცხოვრებელი ბინების სექტორი 2024 წლის იანვარში თბილისის 13 სისტემური დეველოპერის გამოკითხვის საფუძველზე მიმოიხილა, რაც 68 მიმდინარე სამშენებლო პროექტს მოიცავდა. Მიღებული შედეგების მიხედვით 2023 წელს დეველოპერების მიერ ბინების გაყიდვები წლიურად 4.2%-ით გაიზარდა, რაც თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე მდგრად მოთხოვნას უსვამს ხაზს. შემცირება ძირითადად მეორად ბინებზე მოთხოვნის კლებამ განაპირობა. კომპანიების გამოკითხვის შედეგად ასევე გაირკვა, რომ გასულ წელს ბინების ფასების ზრდის დინამიკა შენარჩუნდა. Კერძოდ, პირველად ბაზარზე ბინის ფასის წლიური ზრდის ტემპი 21.3%, მეორად ბაზარზე ფასის ზრდას ორჯერ აღემატებოდა. Თუ ბინის ფასების ზრდას 2022 წლის დასაწყისიდან დავაკვირდებით, ვნახავთ, რომ პირველადი ბაზრის ფასები 45.2%-ით გაიზარდა, რაც ასევე მეორად ბაზარზე დაფიქსირებულ ზრდას მნიშვნელოვნად აღემატება. ამ ეტაპზე გალტში აცხადებენ, რომ უძრავი ქონების ბაზარზე ვითარება დასტაბილურდა და 2024 წელს არსებული მოთხოვნის შენარჩუნების პირობებში ფასი ერთნიშნა მაჩვენებლით 10%-ის ფარგლებში გაიზრდება. Ай თვითღირებულების ნაწილში სიტუაცია მეტნაკლებად უკვე დასტაბილურებულია, ანუ ვიცით, ანუ სამშენებლო მასალების ფასები ისე ძალიან აღარ იზრდება, როგორც იზრდებოდა და პირიქით დასტაბილურდა. Მეორე ფაქტორი აქ მუშახელის ხელფასები იყო, რომელიც ჯერ კიდევ მზარდია, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ აი მასალებს უფრო მეტი ეფექტი აქვს თვითღირებულებაზე, ვიდრე მუშახელის ხელფასს. Ვფიქრობთ, რომ ანუ შედარებით ლიმიტირებული იქნება ამისი ეფექტი და ანუ მესამე მოთხოვნა, როგორც აღნიშნე, ანუ ას მოთხოვნის, ასე რომ ვთქვა, შენარჩუნების პირობებში, ანუ როგორც უკამ აღნიშნა, ჩვენ ველოდებით ფასების ნორმალურ ზრდას, ანუ 10%-ის ფარგლებში, ანუ იმ ჭრილში, აი როგორი, ასე რომ ვთქვა, აგრესიული ზრდაც ჰქონდა ბოლო 2 წლის განმავლობაში, დაახლოებით 45%-ით არის გაზრდილი უძრავი ქონების ფასი, როგორც ვთქვით, ანუ ეს პერიოდი დასრულდა ჩვენი აზრით, ფასები დასტაბილურდება.